მიღება და მექნება მომავალ დღეებში სხვა ღონისძიებები სამხედრო ხელმძღვანელებისთვის, არასამთავრობო ორგანიზაციებისთვის და ასეთი იქნება გაშლილი, რადგან დღეს საშუალება არ გვეძლება, რომ ყველა ერთად მოვიწვიოთ გარკვეული რეგულაციებიდან გამომდინარე. ამიტომ ეს არ არის რაღაცა არაჩვეულებრივი, ძალიან ჩვეულებრივი მოვლენაა, რადგან მინდა რომ მოგილოცოთ ყველას დამდეგ შობა ახალ წელი. ამავე დროს არ დავმალავ, რომ ამას აქვს თავისი მიზანი, რომელიც არის ცოტა ატმოსფერის შეცვლა და ახალი განწყობის შემოტანა. ჩვენ ვართ განწყობის ხალხი და მნიშვნელოვანი არის, რომ შეიცვალოს რაღაცა ოდენობით მაინც ის განწყობა, რომელიც აწვება ქვეყანას დღეს. ამითი არაფერი ისეთი ახალი ჯერ არ შემოვა, მაგრამ ეს არის პირველი რაღაც ერთი ნაბიჯი, თუნდაც ეს ერთად დგომა პოზიტივი არის, მე მგონი და პოზიტივად იქნება აღქმული ჩვენი საზოგადოების მიერ, რომელიც ძალიან მძიმედ განიცდის დღეს უკვე ამ გაუთავებელ პოლარიზაციას, გაუთავებელ დაძაბულობას, რომელმაც ჩაძირა რეალურად ჩვენი ქვეყანა, გააჩერა ჩვენი ქვეყანა, პრაქტიკულად არ არის საკითხი, რომლის გადაწყვეტა შეგვიძლია დღეს ამ პოლარიზაციიდან გამომდინარე. და ამდენად ეს პროცესი, ამ პროცესის დაწყება მე მგონი რომ არის დროული. და გეტყვით რატომ ვთვლი მე რომ ეს არის დროული. ერთის მხრივ, იმიტომ რომ 30 წელი გავიდა, ჩვენი სახელმწიფო არის უკვე 30 წლის ზრდასრული სახელმწიფო და დრო არის რომ ჩვენ გამოვიდეთ ამ რაღაცა ახალგაზრდული ვიტყოდი ჯახიდან და გადავიდეთ უფრო დამწიფებულ პოლიტიკაზე, ახალ პოლიტიკაზე. მართალი არის რომ ძალიან ბევრი მოვლენები იყო და ჩვენ გავიარეთ ძალიან რთული პროცესები, სადაც პრაქტიკულად თუ არა რაღაც გამონაკლისი პერიოდები სულ იყო დაპირისპირება, სულ იყო ორი ბანაკი და თუ არა მეტი და სამოქალაქო დაპირისპირება. ეს არის ის, რაც გავიარეთ, რაც ვიცით და რაც მე მგონი არავის არ სურს, რომ დავინახოთ გამეორებული ამ ქვეყანაში. და ეს ფურცლები წარსულის, რომელიც ერთად არ გაგვიაზრებია დღემდე, ეს არის ის ფურცლები, რომლებიც ლოდებად გვაწვება დღეს. დროა ამდენად საზოგადოებისთვის. იგი არა მხოლოდ დაღლილია, გადაღლილი არის. უკვე ყველგან ისმის, რომ ეს ძალიან მძიმე მდგომარეობა, რაც ყველამ განიცდის ამას, არის გაუსაძლისი ყველასთვის. ამ დროს ამას ემატება კოვიდი, სოციალური პირობები, ეკონომიკური პირობები და პრაქტიკულად ქვეყანაში არ არის არანაირი პერსპექტივა, საით უნდა წავიდეთ, რომ ეს დამშვიდეს და ჩვენ მივხედოთ იმ მთავარ საკითხებს, რომელიც არის ნებისმიერ ქვეყნისთვის მთავარი საკითხები, ესე იგი შიდა განვითარება, ამ სიღარიბის დაძლევა, საზოგადოების გაერთიანება, ყველაფერი დაყოფილი არის, თუნდაც ეკლესიაც დაყოფილი არის. სანამდე შეიძლება ეს გაგრძელდეს და სანამდე მიგვიყვანს ესა. ამ დროს იმასაც ვამჩნევთ, რომ ჩვენ გვავიწყდება გარე მსოფლიო. ვართ რაღაცნაირად მიბჟნილი, ჩვენ შიგნით უყურებთ და შიგნიდან უყურებთ ყველაფერს და გარეთ ჩვენს ირგვლივ ძალიან ახლოს რა ხდება, როგორ ხდება, რა საფრთხეები, რა შესაძლებლობები, ეს რაღაცნაირად უკვე გვავიწყდება. დროა ახალგაზრდებისთვის. ჩვენ ვხედავთ, ვიცით, თუ არ დავხუჭავთ თვალს, რომ ახალგაზრდები ამ ქვეყნიდან მიდიან. ერთი სწრაფვა აქვთ, რომ წავიდნენ აქედან. იმიტომ რომ არავის ახალგაზრდა თუ არის და რაღაცა შესაძლებლობებს გრძნობს თავის თავში, არავის არ უნდა, რომ სიძულვილის და ბოღმის ქვეყანაში იცხოვროს.
ქვეყანაში, სადაც ვერ ხედავს თვითონ რა არის მისთვის პერსპექტივა. და ეს არის ჩვენი პასუხისგებლობა, მეც პირდაპირ ვგრძნობ ჩემ პირად პასუხისგებლობას მათ მიმართ. დროა ქვეყნისთვის თუ ჩვენ არ გვინდა რომ დავკარგოთ ყველა ის შანსი, რაც გვაქვს, რაც ჩვენ წინ არის, ეს იქნება ევროპული ინტეგრაცია, ეს იქნება ჩვენი რეგიონში ჩვენი როლის დაბრუნება, ეს იქნება ახალ მსოფლიოში, რომელიც დღეს ძალიან სწრაფად ვითარდება, ჩვენი ფუნქციის მოპოვება. ამ ყველაფერზე თუ ერთად არ ვიფიქრეთ, ცალ-ცალკე არა მე ვიცი და შენ არ იცი და არა შენ ისახარ და არა შენ ესახარ, მე მგონი რომ ვერსად ვერ წავალთ. ბოლოს დრო არის ასევე ჩემთვის. 3 წელი გავიდა, ამ პერიოდში მე ამ თემაზე ბევრი ვისაუბრე, მაგრამ სიტყვა არ ყოფნის და ბევრი ვისაუბრე ასევე გარე ამ სიტუაციების ექსპერტებთან და ერთი საერთო დასკვნა აქვთ მათ, რომ სანამ კრიზისი ბოლომდე არ არის მისული, მანამდე ეს პროცესი, ასეთი პროცესის დაწყება არათუ არ ღირს, ყოველთვის ღირს, მაგრამ განკუთვნილი არის წარუმატებლობისკენ, იმიტომ რომ საჭირო არის, რომ მიხვიდე ბოლომდე დაინახო უფსკრული, რომ იმ უფსკრულიდან მართლა გაჩნდეს ერთობლივინება პოლიტიკური წრეებისგან და საზოგადოებისგან, რომ ჩვენ გამოვიდეთ ამ მდგომარეობიდან. მე ამიტომ ის 3 წელი რაც დამრჩა, ვალდებულად ვთვლი, რომ ეს პროცესი დავიწყო. ამ პროცესზე ვიყო პასუხისგებელი და ვატარებ ამ პასუხისგებლობას. მე ამის მერე და ამის იქით არა მაქვს არანაირი ამბიცია პოლიტიკური, მაქვს ერთი ამბიცია, რომ რაც შემიძლია, როგორც შემიძლია, დავეხმარო ამ ქვეყანას, დაგეხმაროთ თქვენ და დავეხმარო საზოგადოებას, რომ რაღაცნაირად დავიწყოთ მაინც ამ მდგომარეობიდან გამოსვლა. თქვენი ამ პროცესში, თქვენი ყველასი ჩართულობა აუცილებელი არის. აქ ყველა დღეს არ იმყოფება, ეს ძალიან გასაგები არის ჩემთვის, იმიტომ რომ არ შეიძლება რომ პირველივე ასე მოწვევაზე ყველა მოვიდეს, ერთი ჩვეულებრივი ფორმა არის და მიწვევაზე ვიღაცას შეუძლია, ვიღაცას არ შეუძლია, ამას არ ვთვლი მე რომ რაღაცნაირი არც შეურაცხყოფა არის და არც უხერხულობა, იქნება ბევრი სხვა საშუალება იმისთვის, რომ ჩვენ დავიწყოთ ის საუბრები, რაც აუცილებელი არის. მინდა ახლა გითხრათ ორიოდე სიტყვით და არ მინდა რომ ძალიან დიდი დრო წაგართვათ, როგორი არის ის პროცესი, რომელსაც მე ვხედავ. ეს არის ძალიან საწყისი პროცესი და მე ის მინდა ვთქვა პირველ რიგში, რომ არა მაქვს რაღაცა ჩამოყალიბებული წინასწარ შექმნილი გეგმა, რომელიც მერე აღარ ექვემდებარება რამე ცვლილებას და პირიქით, ეს არის ღია პროცესი, რომელიც უნდა იყოს ყველასი ჩართულობით და პირველი ეტაპი ამ პროცესის უნდა იყოს მოსმენა. მე მოვისმინე პირველი კომენტარები, ამ საღამოსაც უსმენდი, სანამ ჩამოვიდოდი და მერეც მოვისმენ და ძალიან გასაგები არის ჩემთვის, რომ მრავალფეროვანი იქნება კომენტარები, იქნება სკეპტიციზმი, იქნება კრიტიკა, იქნება უნდობლობა, ეს ყველაფერი არის ჩვენი დღევანდელი ყოფის ნაწილი და ბუნებრივი ნაწილიც. ამიტომ ეს რეაქციები მოსალოდნელიც იყო. ერთი რამეს ამტკიცებს ეს რეაქციები, რომ მართლაც დრო არის, რომ აქტუალური არის ეს თემა, რომ ყველასთვის სხვადასხვა ფორმით, სხვადასხვანაირად, ვინ როგორ ხედავს აქედან გამოსვლის ფორმებს და გზას, მაგრამ ის, რომ ეხლა ამისი დრო არის, მე მგონი საზოგადოებაში და თუნდაც პოლიტიკურ წრეებში უკვე არის მოცემულობა. ამ ეს პროცესი უნდა ეყრდნობოდეს რამოდენიმე მთავარ პრინციპს. ერთი არის ინკლუზიურობა. დღეს ყველა არის პოლარიზებული. ყველა დარგი, სექტორი საზოგადოების თუ პოლიტიკის ყველანი აბსოლუტურად და ესე იგი ეს იმას ნიშნავს, რომ ყველა უნდა იყოს ჩართული.
ეს პროცესი უნდა იყოს სრულიად გამჭვირვალე. დაიწყება კონსულტაციებით ინდივიდუალურ თუ ჯგუფურ დონეზე, ყველა სფეროს მონაწილებით და ეს ყველაფერი უნდა იყოს ძალიან ვრცელი კომუნიკაციის ფონზე, რათა საზოგადოება და ის ნაწილი საზოგადოების, რომელიც რომელიმე მომენტში არ არის ჩართული, რომელიმე ჯგუფის შეხვედრაზე, მან შეძლოს მაინც გაეცნოს შედეგებზე და კონსულტაციების შინაარსი გაიგოს. ამ პროცესის დაწყებას არ შეიძლება წინ უსწრებდეს რამე ფორმის წინაპირობა. მე მესმის სხვადასხვა მხრიდან სხვადასხვა წინაპირობები და ეს ნიშნავს, რომ ეს წინაპირობები უეჭველად ახალ პოლარიზაციას და ახალ დაპირისპირებას წარმოშვებს და ნიშნავს, რომ პროცესი შევა ჩიხში. არაფერი არ არის გამორიცხული, მაგრამ ყველაფერი არის პროცესში მოსაგვარებელი, მოსალაპარაკებელი, გასაანალიზებელი. თვით შერიგებაც ვერ იქნება წინაპირობა. ეს თუდად იყო გაგებული, დაიწყო ამაზე გარკვევა, რომ როგორ უნდა შეურიგდე იმას თუ ამას, ან რატომ უნდა შეურიგდე, გასაგები არის შერიგება ყველა იმ პროცესებში, რაც ამგვარი პროცესები, რაც ჩატარდა მსოფლიოში, შერიგება არის შედეგი და არა საწყისი ეტაპი. იწყება მოსმენით, იწყება ერთმანეთის აზრების გაცვლით, გრძელდება სიმართლის თქმით და სიმართლის გაგებით, მით უმეტეს როცა წარსულს ეხება ან აწყმოს, გრძელდება სამართლიანობით და მერე შეიძლება შედგეს და ეს არის ცხადია ყველასი მიზანი, შერიგება, რომელსაც მე მირჩევნია, რომ დავარქვა ეროვნული თანხმობის პროცესი, იმიტომ მაინც უფრო პროცესი არის ვიდრე შედეგი. მაგრამ აუცილებელი არის იმისთვის, რომ ეს პროცესი წინ წავიდეს, რომ შედგეს რაღაც მომენტში კონსენსუსის პლატფორმი, სადაც ერთობლივად და კიდევ ერთხელ ვამბობ, პოლიტიკური პარტიები ერთის მხრივ, მაგრამ საზოგადოებრივი ჯგუფები მეორე მხრივ, სადაც გადავწყვეტ, როგორი უნდა იყოს შემდეგი ეტაპი ამ საუბრების მერე. ეს პროცესი უცხო ელებთან ერთად თუ ქართული პროცესი უნდა იყოს, ეროვნული პროცესი. მე დარწმუნებული ვარ და გამოცდილებაც მივიღეთ, რომ ეს უნდა იყოს ჩვენს მიერ მართული პროცესი. ჩვენ მივედით იმის ბოლომდე, რომ გარედან რაც არ უნდა იყოს ძალისხმევა, მონდომება ჩვენი პარტნიორების, იმათ არ აქვთ შიგნიდან ის გაგება ამ პროცესების, რომ მართონ ასეთი მძიმე, ძლიერი პროცესი და ხანგრძლივი, იმიტომ ეს არ იქნება ორიოდე დღის პროცესი. ვინც ელოდება ასეთ შედეგებს, არარეალისტური არის. ამიტომ ეს უნდა იყოს ჩვენს მიერ მართული პროცესი, ცხადი არის ჩვენ შეიძლება გამოვიყენოთ და არსებობს ბევრი მაგალითები, მოდელები, რაც გამოყენებული იქნა სხვადასხვა ევროპულ ქვეყანაში და არაევროპულ ქვეყანაში. ეს არის მხოლოდ მაგალითები, საიდანაც შეიძლება შედარებითი ანალიზები გამოვიტანოთ, მაგრამ საბოლოოდ ჩვენ უნდა მოვირგოთ ეს პროცესი ჩვენ სპეციფიკაზე და ეს უნდა იყოს ქართული პროცესი, სადაც რაღაცა ეტაპზე შემდეგ სულ არ არის გამორიცხული, ცხადია, რომ ჩვენი პარტნიორების მხარდაჭერა იყოს რაღაც ფორმით გამოხატული. მაგრამ ჩვენი არის გადასაწყვეტი და ჩვენი არის გადასაწყვეტი რა ფორმატზე გადავალთ, როცა ჩვენ ჩავთვლით, რომ პირველი გარკვევის ეტაპი დასრულდა, რა ფორმატზე გადავალთ, ეს იქნება საკანონმდებლო დონეზე, ახალ კანონმდებლობის მიღება, ეს იქნება კომისიის დადგენა, რომელიც და შედგენა უფრო სწორედ, რომელიც შეუდგება უფრო დეტალურ განხილვას, ეს იქნება საზოგადოებრივი ქარტია, თუ კიდევ სახალხო კრება, ან კიდევ სხვა ფორმატი. ძალიან ბევრი ვარიანტები შეიძლება მოფიქრებული იყოს, ასევე გამომდინარე ჩვენი ისტორიიდან, ჩვენი წარსულიდან და ესეც არავის არ აქვს დღეს ამაზე პასუხი, ყოველ შემთხვევაში მე არ ვაპირებ, რომ ჩემი პასუხი მქონდეს დღეს და ვინმეს თავს მოვახვიო, ერთად იქნება გასარკვევი.
თავარი ის არის, რას მოგვიტანს ეს პროცესი, თუ კი დავიწყეთ, თუ კი წავიყვანეთ წარმატებულად რაღაც ეტაპამდე, ეს გვაძლევს საშუალებას, რომ წარსულთან გავასწოროთ ჩვენი ანგარიშები. შევაფაცოთ ის წარსული, დავხუროთ ერთი-ერთის მერე ის ფურცლები წარსულის, რომელიც დღეს გვაწვება ძალიან მძიმედ და აღარ გვაბრამდეს წარსული და მომავალი დავინახოთ უფრო ნათლად. ეს მოგვიტანს შინაგან შედარებით მაინც დამშვიდებას, არ ვიცი ჩვენ თუ გვაქვს უნარი რომ მთლიანად დავშვიდეთ და შეიძლება არც იყოს საჭირო, მაგრამ გარკვეულწილად ის ნაწილი, რაც აუცილებელი არის საქმისთვის, გამყარებას დემოკრატიისა. ეს არის ძალიან ერთ-ერთი პირველი შედეგი, რომ ამითი ჩვენ უკვე კითხვის ქვეშ აღარ დგება დემოკრატია, თუ ჩვენ შევძელით ასეთი პროცესის წარმართვა, რაც დღეს მსოფლიოში ბევრ ქვეყანას არ შეუძლია. რეალურად ის, რასაც ჩვენ განვიცდით და შეიძლება ცოტა ადრე დავიწყეთ სხვებზე, არის ის სენი, რომელიც მოედო მთელ მსოფლიოს. პრაქტიკულად ძალიან ისეთ ძველ დემოკრატიულ ქვეყნებს ვნახეთ ჩვენ, თუნდაც ჩვენ პარტნიორ ქვეყნებში თუ რა დოზით და რა დონით შეიძლება დაპირისპირება უცებ გაჩნდეს და გაღვივდეს ეს დაპირისპირება. და ეს არის მხოლოდ ერთი და ბევრი მაგალითები არსებობს ამისი. და ჩვენ შეგვიძლია ამ კუთხით გავხდეთ ერთგვარი მაგალითი იმისი, რომ აი პატარა ქვეყანამ შეძლო, ან ყოველ შემთხვევაში შეძლო პროცესის დაწყება, რაზედაც ბევრი დიდი ქვეყანა ჯერ ვერც ბედავს რომ იფიქროს. ცხადი არის, ეს არის ყველაზე ნაღდი გზა ჩვენი ევროპული ინტეგრაციის რეალიზებისა, მსოფლიოში და რეგიონში ახალი როლის დამკვიდრების და ოკუპაცია, რომელზედაც პრაქტიკულად აღარ ვლაპარაკობთ, დრო და დრო ვამბობთ, რომ მიუღებელია ის, რაც ხდება საოკუპაციო ხაზზე, მაგრამ რეალურად გეგმა იმისი, თუ როგორ დავძლიოთ, არ არსებობს რეალური გეგმა, სამოქმედო გეგმა და ვერც იქნება. იმიტომ ქვეყანა, რომელიც არ არის გაერთიანებული შიგნით, ვერ ისაუბრებს თავის ოკუპირებულ ტერიტორიებზე გაერთიანებაზე. ეს არის ანაბანა. და ჩვენც ყველამ კარგად ვიცით, რომ პირველი უნდა იყოს მაგალითი ძლიერი ქვეყნის, გაერთიანებული ქვეყნის, რომელმაც იცის საიდკენ მიდის, რა არის მისი პერსპექტივა, იმისთვის, რომ ეს პერსპექტივა, ეს ერთიანობა დავანახოთ ჩვენ აფხაზ და ოსებს და იმათ ვაჩვენოთ, რომ ეს არის ნამდვილი გზა, რომელიც მათაც მიიყვანთ წინ და მათაც მისცემთ პერსპექტივას. და კიდევ ერთხელ, ესეც არის ერთადერთი, მე როგორც ვხედავ, ერთადერთი გზა იმისთვის, რომ ის მინიმალური კონსენსუსი შეიქმნას, რომ ერთად გავიაზროთ, როგორი უნდა იყოს ჩვენი ძალიან მძიმე დღევანდელი ეკონომიკური და სოციალური პრობლემების გადაწყვეტა. ეს არავის ერთ ხელში არ არის, არის ერთობლივ ხელში, ერთობლივ ხედვაში, რთულია, ძალიან რთულია. ამასაც ჭირდება რაღაცნაირად შეჯერებული ძალები. ყველაფერში არასოდეს არ ვიქნებით ერთმანეთთან თანხმობაში, ეს არის რაღაცა იდეალური, არარსებული ქვეყანა, სადაც ყველას აქვს ერთად იგივე აზრი ყველა თემებზე, მაგრამ რაღაცებზე უნდა შევძლოთ, თუ არა შეთანხმება, ყოველ შემთხვევაში ერთად საუბარი, იმისთვის, რომ სხვისი არგუმენტი მოვისმინოთ და შეიძლება ისიც მივიღოთ, ან არ მივიღოთ. ეს ერთობლივი და ეროვნული საუბარი, რომელიც არის ამ ჩემი ინიციატივის საწყისი, ასევე უნდა იყოს ამ პროცესის ბოლოც, რომ ჩვენ ეს ეროვნული საუბარი შევძლოთ არა მხოლოდ დღეს, არამედ მომავალში და ამითი იქნება ეს ქვეყანა ისეთი, როგორიც ჩვენ ყველას, ამაში ვარ ღრმად დარწმუნებული, ყველას გვინდა. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ.